სალამი მეგობრებო. ადრე ქოცებს ჯოქს და ფარას უძახდი და ბევრს წინდა და სიმართლე გითხრა მეც რაღაცა გულის სიღრმეში მერე ნანობდი რომ მეთქი რატო ვაყენებ ესეთ შეურაცხყოფას ხალხს, ეხლა ვიღაცას ქოცი მოწონს, ვიღაცას ნაცი მოწონს, ვიღაცას არავინ არ მოგწონს და რატო ვაყენებთ ეხლა ეგეთ შეურაცხყოფას, მაგრამ საერთო ჯამში რო შეგხედოთ ხო გამოდექით არა ჯოგიც და ფარაც. გულის სიღრმეში ჩაიხედეთ, ხო გამოდექით. 13 წელია 9 არჩევნები ხმას აძლევდით ვის? მკვლელობის შემკვეთებს, კოლ-ცენტრების კრიშებს, ბავშვების ფულის მომპარავებს, ჯარისკაცების ფულის მომპარავებს, გზების დაგების ფულის მომპარავებს, ხე-ტყის უკანონო ჭრის მომპარავებს, რა ვიცი რამდენი ჩამოვთვალო მეკრთამე პრემიერ-მინისტრს, რა ვიცი რამდენი ჩამოვთვალო, აი ამდენი წელი, 13 წელი, 9 არჩევნები, აი მათ აძლიეთ ხმა. და ყველაზე უბედურება რა არის, იცი, მეათე არჩევნებზეც მაგათ მისცემთ ხმას და მერე ფარა და ჯოქს რო გეძახიან, არ უნდა გეწყინოთ, ჩემო კარგიბო რა, მართლა არ უნდა გეწყინოთ რა. იმიტომ გულის სიღრმეში თუ ნამუსი გაქვთ, უნდა დადგეთ სარკესთან და თქვათ, ბიჭო, მართლა ფარა და ჯოგი ვყოფილვარ, ვის ვაძლევდით თურმე ხმას ამდენი წელი. მაგრამ არ გწვენიათ, აი ეგ არის უბედურება რა. მთავარია რომ ხო მაძღარი ხართ და всё ახალ წელს იცით საჭმელი გაქვთ და всё მეტი არაფერი არ გადარდებთ ამ ქვეყანას.